Εγώ θες άλλο JavaScript και ούτε ο κόκκου θέλει το μέρος του στα σχουίδι. Αν ούτε ο κόκκου θέλει όχι σε HTML formats, τώρα ρόγκους και ούτε JavaScript, μας θέλει το τόμις να μου χαρέβα. Πήρω λίξη formats εδώ τα βλτσκότ. Φόρμα άρεσε, ουμπράλλω HTML τάδι. Ρόμως δε JavaScript σάκου ξαλέν καρέμ χαρδά κέρα. Τώρα ρόγκουρ γαν σχόδιο φόρμι, input τάγισκαν. Input-ი თუ ჭირდება იმისთვის, რომ მომხმარებელმა მოგვაწოდოს ინფორმაცია, form-ი ჭირდება იმისთვის, რომ ჩვენმა კოდმა ეს ინფორმაცია გადაუგზავნოს ჩვენ სერვერს, ამ შემთხვევაში JavaScript-ს. როდესაც form-ის tags ვქნით, JavaScript-ში ავტომატურად იქნება form-ის array. ახსენილი გვაქვს array object-ი, ანუ array წარმოადგენს ერთგვარ სიას. შევქნათ პირველ რიგში რაიმე input-ი. Checkpoint 3 input-ი და რადგან ფორმა არის array, array-ს აქვს როგორც ვთქვით ინდექსები და ამ ინდექსებში ღირებულებები უკვე არის ესენი. Მაგალითად, ფორმის array-ის პირველი ანუ 0 ინდექსი არის ეს input-ი, ინდექს 1 არის ეს და ინდექს 2 არის ეს. JavaScript-თან ეს ყველაფერი როგორ დავაკავშიროთ? დავწეროთ შეგნაირად. რაიმე ცვლადი შევქნათ, რომელსაც ამ ღირებულებას მივანიჭებთ. Form array udris document წერტილი და რადგან ავტომატურად იქნება ეს array ავტომატურად ერქმევა სახელიც და ეს სახელია forms forms კუთხოვანი ბრაკეტები ჭირდება array-ს და აქ რა იწერება რადგან ერთი ფორმა გვაქვს და უმეტეს შემთხვევაში ერთ ფორმაზე ვმუშაობთ ყოველთვის აქ იწერება 0 რადგან array იწყებს ათვლას 0-დან თუ რამოდენიმე ფორმა გვაქვს, მაგალითად მეორე ფორმაც. აქ შეგვიძლია შევწეროთ თუ მეორეს მონიშნა გვინდა აქ ერთიანი. ახლა შემდეგ მომდის ერთი და ასე შემდეგ. ეს ძალიან იშვიათად მოხდება, ამიტომ ვიმუშავთ ერთ array-ზე ახლა. და როგორც ვთქვით, array-ის object-ს აქვს ასევე პარამეტრი, რომელიც არის length. და ამის length-ი, ანუ რაოდენობა არის 3. ანუ 3 ადგილს იკავებს. ანუ 3 ინდექსი აქვს. Და რო გამოვიტანოთ length და ამის ეკრანზე გამოტანოთ დავაპირეთ ეს უკვე უდრის 3-ს რადგან დოკუმენტი ეძებს ფორმას ფორმის array-ს იპოვა ფორმის array და გვეუბნებით რა ზომისა ეს array და ეს array არის 3 ზომის იმიტომ რომ 3 ელემენტისგან შედგება და array ავტომატურად ანიჭებს თითოეულს თავის ინდექსს 0-ს 1-ს და 2-ს ახლა ეკრანზე გამოვიტანოთ ეს ცვლადი რომელშიც არის ეს 3 ეს ღირებულება რომელიც არის 3 ჯერ გვაქვს უბრალო ველი და შეგვიძლია გამოვიტანოთ ეკრანზე ამ array-ის length-ი ეს რომ მოხდეთ უბრალოდ ცვლადი უნდა ჩავწეროთ რომელსაც ეს ღირებულება აქვს დროსად გამოიტანა 3 ახლა ერთ-ერთი რომ წავშალოთ აქედან ეს გახდება 2 ვინაიდან ორი ელემენტისგან შედგება ახლა ეს array. დღეს მისაკმარისია. თუ შეიძლება დაგეხმარათ და მოგეწონათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწვიეთ არხი და მომავალში ხვდებით.